აჭარის უმაღლეს საბჭოში უმცირესობის ახალი ფრაქციის ჩამოყალიბების შესახებ დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ოფიციალური განცხადება გააკეთეს. მათი თქმით, ფრაქციის შექმნა მნიშვნელოვანია მაღალმთიანი აჭარის პრობლემების წარმოსაჩენად და ბიუროზე ერთით მეტი ხმის მოსაპოვებლად. აჭარის უმაღლეს საბჭოში ნაციონალური მოძრაობა ორი ფრაქციით იქნება წარმოდგენილი. ეს გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რომ ბიუროზე ვიქონიოთ ორი ხმა. ბიუროს ხდომაზე მთავარი საკითხი სწორედ ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა მაჟორიტარების რეგისტრაცია იყო, თუმცა მის დამტკიცებამდე აზრთა სხვადასხვაობა უმრავლესობის წევრებს შორისაც დაფიქსირდა. კოალიცია ქართული ოცნების წევრთა ნაწილი გადაწყვეტილებას სწორად მიიჩნევდა, ნაწილს კი პრეტენზია ფრაქციის სახელთან დაკავშირებით ჰქონდა. უმრავლესობაში ყოფნის დროს იყო პრინციპი ჩადებული, რომელიც პირდაპირ ვიტყვი, ზღუდავდა გარკვეულ დეპუტატებს შეექმნა ფრაქცია. მსგავსი ნორმა არ მოქმედებს საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის მიხედვით. შესაბამისად, ეს იყო შექრილი მაშინ ოპოზიციის საწინააღმდეგო. ჩვენ ამ შემთხვევაში ქართული ოცნება მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დაგვეჭირა მხარი უფრო დემოკრატიული ნორმისთვის, რომელიც არის სწორი და გვემოქმედა საწინააღმდეგოდ ლოგიკით იმისა, რითაც მოქმედებდა ნაციონალური მოძრაობა მთელი ამ წლების მანძილზე. ნაციონალური მოძრაობა ასოცირდება ნაციზმთან და ფაშიზმთანაც კი. რა 9 წლის განმავლობაში ამ სახელმა ქართველ ერს ავნო, მე მგონია უკვე საერთოდ ამოსაღებია ლექსიკონიდან სიტყვა ნაციონალურ. მშვენივრად შეიძლებოდა ეროვნულით შეგვეცვალა ნაციონალურ. რამდენიმე წუთიანი დავის შემდეგ ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა მაჟორიტარების 3 დეპუტატით დაკომპლექტდა. ფრაქციის თავმჯდომარემ განსახორციელებელ გეგმებზე ისაუბრა. საქართველოში ცირო დემოკრატიულ პროცესში 21 კაციდან სამსამართლო დაიყო და 7 ფრაქცია შეიქმნა, თქვენ ამბობთ რომ არა, ვერ შევქმნათ. როგორ არა შევქმნათ? როგორ არა შევქმნათ? მაგრამ პროცესი უზღუდა. მაგრამ წინააღმდეგობა იქნება. ვა! წინააღმდეგობა ჩვენ დროსაც იყო. მე ჩვენ დროსაც იყო. ახლა არის წინააღმდეგობა. ფიქრო, ჩვენი შრომა იქნება ძალიან ნაყოფიერი. და შევეცდებით, რომ ის ხმის უფლება, რომელიც ბიუროზე გვექნება და ის უფლებები, რომელიც ფრაქციას ექნება უფრო მეტი მოსაზრების გამოთქმისა, მაქსიმალურად ჩავდებთ იმაში, რომ ჩვენი რეგიონის მოსახლეობისთვის საკეთილდღე განცხადებები ვაკეთოთ. უმაღლესი საბჭოს აპარატის უფროსი მაჟორიტარების მიერ რეგლამენტის გაუთვალისწინებლად ფრაქციის შექმნას დარღვევა დაფასებს. შექმნილია ფრაქცია ერთიანული ნაციონალური მოძრაობა. კანონში პირდაპირ წერია 95 მუხლის პირველ ნაწილში, რომ პარტიულ ჯგუფს, ანუ ერთ პარტიას უფლება აქვს შექმნას მხოლოდ ერთი ფრაქცია. აი აქედან გამომდინარე ჩვენ ეს აღვნიშნეთ, მაგრამ ბიუროს გადაწყვიტა სხვანაირად. ახალი ფრაქციისთვის საჭირო ბიუჯეტის დამტკიცების საკითხი უახლოეს ბიუროს ხდომაზე დადგება.